اخلاقی بیزی نایوانی شولیس دانس خدا بام نیشنالوان سرت ادروگادت خود ایل بازه راست شد ایرا آلاسانی از ویتسه پریمیر رو بردان مرد بامیش از خب پریمیر مینیس مداوشی داده تا بیزی نایوانی شولی ات خدا بسرو میرد لی آلاسانیم شد ستو مداوشه رو تسا پریزیدنت رو انتی داتوریز دان خلوه تاویز پارتی استن دایت خب پریمیر ایفه دست انسروم ایش ایتل بنه بیس بیر پولیتیک روس موویدس ایوانی شولیس خبید آلاسانیم سرت اتر گونچی دایت خب گان خلوه شه ایتل بوده توارت امو اقنه بینه تاویسیت انتی داتورا پریزیدنت تومتا شم در میسی گوندیزدن اس انفورماسیا ریدیون بشیس خوانه ایداد دارتسل ده პრემიერის განცხადებით ირაკლი ალასანია ჯორებ შეეწირა. ორობის თომის შემდგომ როდესაც ჩვენ საუბარი ქონდა საჯაროდ, იმის შემდგომ რამდენჯერმე ვისაუბრეთ მე და ირაკლი. იმ გაგებით მოეკიდა ის რაც მოხდა და მოხდა ის რომ მოხდა ელემენტარული გაუგებრობა რაც შეიძლება ნებისმიერ პოლიტიკოსს მოუვიდეს. მან მოახერხა და თავის გუნდში ვიზროცრეში დაიწყო განხილვა და არა წამოაყენა თავი პრეზიდენტად დაიწყო განხილვა რომ შეიძლებოდა თუ არა თქვა და წამოეყენებინა ეს მოხდა მე ისე როგორც ხდება საქართველოში ეს ვიწრო ჯგუფში ნათქვამი თვითონმა რამდენიმე კაც უთხრა გავიდა ეს და ეს ერევანში მეკითხებოდნენ უკვე ჟურნალისტები გაუფრთხილებლობა რაც თქვა ირაკლიმ გამოიჩინა და შიგნით განიხილა და ვერ მოახერხა ეს ჩვენამდე კოალიციაზე განხილვა და ჩემთვის შეთავსება და შეთანხმება ეს გუნდი დაიწყო გუნდმა ეს გაიტანა და სულ სხვანაირად გავრცელდა რეგიონებში.